ყოველ დღე არა მაგრამ კვირაში ორი დღე გადადე ყოველა საქმე მოგვენდე გამოიწერე მიდი უბერე და უყურე ჩვენ პირველ სერიალს. როგორ მოხდი სერიალში და პირველი რეაქცია რა ქონდა? ვინ დაიწყა? მოდი ესე. სერიალში მოხდი ჩვეულებრივად რა, ანუ არ ვიცი. აა, კასტინგი გავიარე. ხო, მე კასტინგი გავიარე, თქვენ? როგორ მოხდი სერიალში და ამერიკა გიგამდა, მითხა რომ სერიალს ვიღებთო და თუ მიიღებ მონაწილეობას რა, თუ მეთქო დიდი სიამოვნებით ხო და პირველი რეაქცია ის იყო რომ გამიხარდა რომ გავახსენდი კაც რომელსაც ვიცნობდი მანამდე და რომ მითხათან რა ხალხი დამხვდებოდა გადაცემა მოედანზე გამიხარდა და დავეთახმე. ანუ გამიხარდა. მე დამირეკა გიგამ. სიმართლე რომ გითხრათ, თავიდან ცოტა სკეპტიკურად უყურებდი ამ პროექტს მთლიანად და ზოგადად ანუ სიახლეების მიმართ ვარ ხოლმე ძალიან სკეპტიკური და ისე უყურებ ყველაფერს, მაგრამ ისე მე რომ ვიყავ შეიძლება რომ მაინც სკეპტიკურად უყურებდი, ხო? მე დამირეკეს და ხო. მეც დამირეკეს და კაკი ამ დამირეკეს. ეი, ჩავიტი ხოლმე. ხო. აი, გიორგი კაკემ გააკეთა გადაცემა მაშინ ცხელი ძაღლის მოპარულთათვის და მაშინ თქვა რომ ჩვენ ვაპირებთ სერიალის გადაღებას. ნუ მე ხა მე მეკონა რომ ხა ვინ დააფინანსებს, როდის რა მოხდება. სერიალში მოვხვდი. ლორჯი ავტობუსით წავედი პოლიტკოვსკაიას ქუჩაზე, სადაც მივედი ეგრეთ წოდებულ ოფისში. აწ უკვე ძველ ოფისში, ახლა უკვე ახალი ოფისი გვაქვს, იმიტომ რომ ბევრი ფული იშოვა NESVI production-მა. მაგრამ გავიდა ერთი ფუნახევარი და დამირეკა რომ ნანა ჭირდებიო და ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ ფაქტიურად მიხარია როცა ადამიანები რაღაც სიტყვას ამბობენ და გარემოებას უწყობთ ხელს და ასრულებენ სიტყვას, ეს უკვე ძალიან კარგია. სხვადასხვა სერიალი ესე არ მქონდა ნანახი სანამ არ მითხრა გიგა, მერე ვნახე და ნუ მეთქი კარგი ვცდი. მაგრამ აი თავიდან მქონდა ისეთი გათვლა რომ იქნებოდა ცოტა აი დიდი ხანი არ გავჩერდები თქო ესე მეკონა, მაგრამ მე Facebook-ზე მომწერეს. რა სიტყვიო? რა სიტყვიო? რომ მოხვიდეო სერიალშიო? რა ვირას სიტყვი მეთქი და მოვედი. ნუ მარტინ სკორსეზესთან ვარ გადაღებებზე, ესე იგი, და მედეკავს კაკია. და მეუბნება რა ესეთ YouTube-ისთვის ვაკეთებ თუ რაღაც სერიალსო რა და შენ წარმოგვიდგენი ხარ ამ როლში გიორგი ქვიაო თან და მე ხო დაბედებული მაქვს გიორგი უნდა იყოს ყველგან და კარგი მე ვთქვი როგორ ამიხსნა რომ აი ესე უცებ გადავიღებ თუ 3 საათში გადავიღებ ხოლმე ო ესე დღეში ერთ მათა ცოტას აგართმევთო რა და მე რა იყო უძილო ხამეები ესე მოხდი ამ სერიალში გადაღებების ყველაზე ცუდი დღე რომელი იყო კვატ შენ რომელი იყო მეორეზე? ჩემთვის იყო რომ მითხესო დილით თუნდაც და ერთ პატარა სცენა გადავიღოთ და მე წავიდა ბაგურიანშიო. აი რომ დავდიოდით და ერთმანეთს რომ ეჯახებოდით და ასე ვაკეთეთ და ბაგი დავჭერდეთ. აი მე პირველი მეორე მესამე ჩემთვის ეგრე იყო რა, იმიტომ რომ ერთი წუთი მაცა. იმ პატარა სცენის გადაღება გაგრძელდა საღამომდე დავბრუნდა და მე წავიდით ბაგურიანში და ყველაზე ცუდი იყო ხა. მოდი ნუ გამოვარჩე. ის დღე ძალიან დიდი იყო ჩემთვის. გადაღების ყველაზე ცუდი დღე ჩემთვის იყო დღევანდელი დღე, იმიტომ რომ არ გამაფრთხილეს რომ გადაღება იყო. ჩემთვის იმიტომ იყო პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე, რომ ყველაზე დიდი დრო დაგვჭირდა გადასაღებად მე შევთამაშდით. კი, პირველი სიჩქარით მოვდიოდით ბაგურიანიდან თბილისამდე. კი. კი, ბოლომდე ესე ჩამოვა. 6 საათი ნახევარი მიარეთ. ნეტარება. და კიდევ ერთი ცუდი გადაღების დღე იყო. როცა დიღმის მაგივრად გადაღებაზე, ანუ ტერიტორიაზე მივედი ვაკეში. ჩემი რა თქმა უნდა ბაკურიანი, ანუ გამყინვარება, უძილობა, აუ ყველაფერი. ცუდი იმხრივ რა შეგვეშინდა, გზა იყო ძალიან ცუდი და ანუ გზაზე ძალიან ისე ვიარეთ, მერე კი ვიფრინეთ. მე გადავედი, ვაწვებოდი მანქანას და ხელიც გავიჭერი მანდ და მაგრამ თინანებაში სახანისა იყო. და ერთ-ერთი ყველაზე ისეთი ის კინანა რომ მოკვდით მანქანაზე. მე აქამდე ვინც იყო ყველამ რაც თქვა ეგ დღე დარწმუნებული ვარ ეგ დღე თქვა ყველამ სითეთრეს რაც უკავშირდება და სიცივეს. კარგი დღე რომელი იყო? პირველი გადაღება დღე იყო ჩემთვის კარგი. სადაც დამიბარეს და
არ ვიცი ეს უბანები მაშინ ვიყავი პირველად და შეიძლება უკანასკნელ ცხოვრებაში იქ მივედი და უცებ გადავიღეთ და აბა თავისუფალი ხარო და რაღაცა არ დამოკდა რაღაცა რომ მოვა ცოტა. აა უცებ რომ მოხვედი. მაგას ჩვენში პირველად შევხვდით ერთმანეთს. აი რა ახსოვს. ყველაზე კარგი დღე ამათ აქვს. მე მგეთყვით ყველაზე კარგი დღე რომელი იყო? ყველაზე კარგი დღე იყო. აი არ მახსოვს რომელი დღე იყო, მაგრამ რეჟისორსაც იქ კაკიასაც და ვიღაც ვიღაცებს ძალიან ერები არ აქვს მოშლილი. ეგეთი დღე ყველა კარგია რა. მე რაც ყველაზე მეტად გამისწორდა და იმენაურა მაგალია და მოდი გავაგზავნოთ სამი სხვა სერიაც გადავიღოთ ცოტა რა თქვი. იყო აი რო სახეში რომ მიყავდნენ რა. ხო, მართლა კი, ეგეც შემო. ხო, რამდენიმე დუბლი დაგჭირდა და ძალიან მაგრავი ხალისო. კი. ყველაზე კარგი დღე იყო ისევის დღე, ვაკეში რო გავედი და რო დამაგვიან და მითხრეს რომ ბარემ სახში დარჩიო და დავრჩი. ჩემთვის ხაშის სახლის ყველა დღე ყველაზე კარგი. თვითონ ხაშის სახლში იყო უკარგესი გადაღება. ჩიხრით. ყველაზე სასაცილო ხუმრობა სერიალში. ჩემ პერსონაჟს არ გამორჩეოდით იმ ორიც. რაც თქვამს ალბათ ის იყო რა, ერთ-ერთი დიეგოზე რო თქვა, რომ დიეგო ყალი აღმოჩნდა, როდის გეუბნებოდიო, გახსოვს რა? სადიშევე ეს გაზის პედრის გარაჟში მანქანა. ტუალეტის სცენაში თავიდან ბოლომდე მართლა რა, რო იცოდეთ. ალბათ ნანუკას ეჭვიან რომ ამს გამოვარჩევი და განსაკუთრებით აი მაშინ ისე როგი. და თან მე რაღაც ამოჭრეს ის კადრი და ლესკო და და ეს ლესკო კვადრატულობაზე რო იყო ექონომობა იყო აშკარად. ბევრგან შემოხვდა თან მე განდეპოსტიების და რაღაც. რა მუსიკას უსმენს შენი პერსონაჟი? წაიმღერე. აა შენ ამას ნე ბრუნო. ასე კარგი ნუ ხარაო. ოი და ჩაყირავა. ბეჭ, უიმე ბეჭ და რაღაც უყვირის მე. Life is life. La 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 la. აი და სუსტ. Country მუსიკას. Country road take me home. ეს გული თავისას არიშლის. მაინც სიყვარულს დაეძებს. ქრიზანთემების მორებში დაგეძებ. ორ ვიცი დღეიდან ვინ უნდა მიყვარდეს ან ვინ გამომიტანს უთვალავ მიხაგებს. დაგწყვეტა. დაარეკლამე ჩპსს 10 წამში. გინდათ ყველაზე ბედნიერი 25 წუთი გაატარა თქვენ. ყველაზე თანამედროვე სახალისო სერიალი. ჩპსს ყველავის ნახვაც გინდათ. ერთ-ერთში. ჩპსე ჩპსს. ყველაზე მარტივია ჩპსში ვინც მუშაობს. ყველას ჩპსე ჩპსს. მეგრ ჩპს ჩპსს. ჩპსე ჩპსს. მაშინ მოიმარჯვეთ თქვენი სმარტფონები. აიღეთ ტელეფონები და უყურეთ ყველაზე პირველ სერიალს. ყველაზე არა მაგრამიაში ორი დღე უყურეთ ყველა დღე არა მაგრამ კვირაში ორი დღე აქ დუდუკები დამადეთ. მორჩა მორჩა. ვაჟიკოს მამამ მაგრამ ესნობა და ეს ის ხო არა 2008 წლის ომს რო ახმოვანებს. შენ ახა? მე ვახმოვანე და შემოვიდა ახლა ეს ბიკეთი გააკეთე მან. სულ ნესვი უნდა ეჭემა ვაჟიკოს და დაერქმეო და ნესვის ბიჭი. თან თქვენი არის რეკლამა იქნებოდა შეგიძლიათ გაითვალისწინოთ. არა შეგიძლია გაითვალისწინოთ. ეს სერიალი ნათელი მაგალითია იმის თუ როგორ ვიქმნით გოგოები ილუზიებს. ვინ შეიქმნა ილუზია? აინო, ცოტა მალმალე გვინდა კვირაში ერთხელ მაინც. ოჩა, ყველაფერი მაგრადა. დროც გაიზარდა და ხარისხიც ველოდებით შემდეგ ეს კომუნისტის რაღაცა რაღაც ხაი ხაი ხარა შემდეგ საერთოდ და საერთოდ ეს სმაილიკება და გნესვები. 8 სერია მოდით. ანუ მერვე სერია კი არა, 8 სერია ერთად უნდა მოვიდოთ. ჯამში. რა ვიმოჯოთ და დაგვალაიქე. ეს ოქტოპუსი ძალიან უქარიზმო როჟაა. ყველა პერსონაჟი ასე ერთ და იგივე ტიპი როგორ უნდა იყოს, მოსაწყენი ტიპიაო. დაგულებულია კომენტარი ვიღაცას. ეს
ნესვიდან. გაუცებ გაითვალისწინეს ხალხის მოთხოვნა, დავაი რამე უფრო რთული ვუთხრათ ახლა. ეს кайго. ჩელავე კპაუკ. ვაი. მთელი ოჯახი არა, მე და დედა ჩემი გიყურებთ. აა, მას რომ კითხეთ, მთელი ოჯახი გიყურებთო, ეს დაგვიწერა ხო პასუხი? მთელი ოჯახი არა. ა მე და დედა ჩემი გიბაზონა. ჩემზე წავე მარტო ცუდებს თაკოზე არაფერი არის. ეს ჩემზე. მე გიო ვარ. მე დიმა. ეს პარასკევი და შაბათი ძალიან ისია რა. შაბათი კი ახლო პარასკევი, მაგრამ მე რეა შუა ხო და სამშაბათი პარასკევი რომ დადო ცერები გაასწორებსო. კვირაში ორი დღე. ეს ჰეშტეგი პონჩი გააკეთე რა. რა ვიცი, ძალიან პოზიტიურად, ძალიან ყლეობაა ბიჭებო. მომავლის იმედად კოცნით. თქვენ შემოგივლეთ რა. თქვენ შეგეცით და თქვენ შემოგივლეთ რა. ყოველ დღე. არა მაგრამ კვირაში ორი დღე. გადადე ყოველა საქმე მოგვენდე. გამოიწერე მიდი უბერე და უყურე ჩვენ პირველ სერიალს.